თავზე გამოგვეცადა, მაგრამ არ უნდა და ეს ოკუპანტი კიდე სხვა ტერიტორიებს, ესე ვთქვათ, ცდილობს, რომ დაეპატრონოს. ამიტომ ეს სხვა დროს რო გექნა შენ, ხვდები, ეს რო გექნა შენ 2019-ში შეიძლება და ყოფილიყო ოდნავ კლიშე, რომ ემოციებზე ნუ თამაშობ ტყუილად რა. მაგრამ ეხლა ვიტყვი, რომ ამ შემთხვევაში ეს არაა კლიშე, იმიტომ რომ მართლა ძალიან დიდი საფრთხის წინაშე დგას საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა, კულტურული მთლიანობა და ასე შემდეგ. და ამის შეხსენება, რომ აი უკვე არის ამ წამი საქართველოს დაკარგული და ამდენი ადამიანია მთლიან ხეობებში, ვინც მისტირის იმ პერიოდს და იმ ადგილს, ესე ვთქვათ, იმ შესანიშნავ და ლამაზ ტერიტორიებს, რაც აფხაზეთში იყო, ეს შემახსენებელი კარგია. მადლობა შენ ლუკას. ჩემ დასმა მოყვან, უბრალოდ ვერ ეგ მგავს. მოვალ. ის რისი გაკეთებაც მე მინდოდა. კარგი, გარდა იმისა, რაც ლუკამ თქვა, რაც ჭეშმარიტად მასეა, მე ცოტა ტექნიკურად გადავალ. ჩემთვის სოუსს ნაკლია გემო, იმიტომ რომ ცარიელა აი ამ სოუსის გემო მოდის, აი ნატეხის და სავსე ის პიტნის არომატი. კი, მაგრამ პიტნის არომატი ძალიან ხთალად არის, რომელიც არ ემჩნევა საერთოდ და უბრალოდ ნატუღის და აი ამ მაწვნის გემო მოდის მარტო. ამ ხელა მართლა რო გაიტანე, ჩემ ხელა მართლა რო გაიტანე. გემოები სად წაიღე? რაც შეეხება აი ამ ყველს, ფორმა ვიზუალურად კაი გამოვაჩინე. აქვს. ერთ და მეს მქონდა ეს ახლა უბრალოდ ეხლა ვიცვლი რა ერთნაირი. ეგ საკეთე და აი ჩემ ნამდვილი საკეთე სახელი ისა ხო მაიცით რა არის? აჰა, გამოვაჩინე მერე. განმავლობაში ძალიან კარგი გემოებს ვსვავდი ხოლმე და მერე. ამიტომ აქ იმ გემოს ნუ დაკარგე. We didn't love it like I love you. We didn't love it like I love you. ვიბრუნდები ჩემს ადგილს და Didn't love it like I love you. Ma, ma, ma.